თბილისში ბინებზე გასაქირავებელი ფასის დასელიან უძრავი ქონების პორტალებზე ამბობენ, რომ აგვისტოში დედაქალაქში სტუდენტების ახალი ნაკადი შემოდის, რაც გასაქირავებელ საცხოვრებელ ფართებზე მოთხოვნას და შესაბამისად ფასსაც ზრდის. წლის ბოლომდე უძრავი ქონების ბაზრის ექსპერტები ფასების მატებას პროგნოზირებენ. გასახით ბინებზეც, როგორია დედაქალაქში 1 კვადრატული გასაქირავებელი ბინის ფასი და რამდენ მაღალია ამონაგები ქირიდან. მარი მელიქიშვილი გვერდება ამ აქტუალური თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. გამარჯობა, მევესალმებით ჩვენს მაყურებელს. ბოლო 1 წელში დედაქალაქში ქირის ფასი შედარებით გაზრდილია, კერძოდ პირობითად თუ 2025 წლის მაისის თვეში თბილისში 1 კვადრატული მეტრი გასაქირავებელი საცხოვრებელი ფართი საშუალო $9.3 ღირდა. დღევანდელი მოცემულობით ფასი თითქმის $10 აღწევს. უძრავი ქონების ყიდვა გაყიდვისა და გაქირავების პორტალებზე ვარაუდობენ, რომ აგვისტოს თვეში თბილისში ქირის ღირებულება კიდევ უფრო გაიზრდება, რასაც მაღალი მოთხოვნა განაპირობებს, როგორც ცნობილია. ზაფხულის ბოლო თვეს დედაქალაქში რეგიონებიდან სტუდენტების დიდი ნაკადი ჩამოდის, რაც გასაქირავებელ საცხოვრებელ ფართებზე მოთხოვნას ზრდის. ეს კი ფასებზე ზეწოლას ახდენს. აღსანიშნავია, რომ ქირის ღირებულება განსხვავებულია უბნების მიხედვით, კერძოდ თბილისის ცენტრში კვადრატულის ფასი $13-14, გარე უბნებში კი $8-დან $9-მდე. ყველაზე მაღალ დონეზე ფასი საშუალო ზომის ბინებზე ნარჩუნდება, რაც 50-დან 60 კვადრატულ მეტრამდე ფართის მქონე ბინებს გულისხმობს. ამონაგები კი ქირის ფასიდან თბილისში კვლავ საკმაოდ მაღალია და როგორც გალთენ თაგარჩი ამბობენ, რეგიონის სხვა ქვეყნების დედაქალაქებთან შედარებით გაცილებით მიმზიდველით. ცოტა შორიდან რომ დავიწყოთ და სრული სურათი შევკრათ, 2023 წელს პიკურ მაჩვენებელს მიაღწია ქირის ფასმა, მას შემდეგ დაღმავალი ტრენდი ჰქონდა და ბოლო წლებში დასტაბილურდა $9 ფარგლებში კვადრატულ მეტრზე. ეს ბაზარზე ჯანსაღი გახლავთ დღეს. ქირის ამონაგები, ქირის ფასი შეფარდებული გასაღით ფასთან მიმდინარე წლის მაისის თვეში 8.4% გახლავთ, რომლის გრძელვადიანი საშუალო მაჩვენებელი 9%-ის ფარგლებში მერყეობს. რაც შეეხება უბნების მიხედვით, ქირის ფასს ცენტრალურ უბნებში $13-14 ფარგლებში მერყეობს კვადრატულ მეტრზე, ხოლო გარე უბნებში $8.5-9 ფარგლებში კვადრატულ მეტრზე. გრძელვადიან გასაქირავებელ ბინებს რაც შეეხება თბილისის ლოკაციაზე მეტნაკლებად პასიურობა არის, ისეთი სწრაფით აღარ ქირავდება, ვიდრე გასულ წლებთან მიმართებაში. ვფიქრობთ ფასების დინამიკას რაც შეეხება აგვისტოს პერიოდიდან ველოდებით მცირე ზრდას, ვინაიდან ახალი სასწავლო წელი მეტნაკლებად უფრო აქტიურებს თვიურ გრძელვადიან ქირას, რადგან დიდი სტუდენტების ნაკადი შემოდის, ეს როგორც რაოდენობას მოთხოვნას ზრდის, ასევე ფასსაც მცირედით გააძვირებს. გაზრდილია გასაყიდე უძრავი ქონების ფასებიც და ამ კუთხით შეიძლება ითქვას, რომ აღმავალი ტენდენცია არასდროს იცვლება, თუმცა შენელებულია ბინებზე ფასების ზრდის ტემპი და თვიდან თვემდე 0.3%-დან 0.6%-მდე მერყეობს. პირობითად თუ 2024 წლის მაისში თბილისში 1 კვადრატული მეტრი გასაყიდე უძრავი ქონების საშუალო ფასი $1288 იყო, 2025 წელს ის $1321 გახდა, წელს კი კვადრატული საშუალო ღირებულებამ $1412 მიაღწია. საინვესტიციო ბანკ გალთენ თაგარჩი ამბობენ, რომ ფასების ზრდას მოთხოვნა მიწოდებას შორის დისბალანსი განაპირობებს, კერძოდ თბილისში ბინებზე არსებული მოთხოვნა ამჟამინდელ მიწოდებას მნიშვნელოვნად აღემატება. უძრავი ქონების ყიდვა გაყიდვის სააგენტოებში კი ბინების რეალიზაციის საკითხზე საუბრისას თბილის ბათუმს ადარებენ და ამბობენ, რომ ზაფხულის პერიოდში ბათუმში უძრავი ქონების შეძენაზე მოთხოვნა გაცილებით მაღალია. რაც შეეხება საცხოვრებელი უძრავი ქონების ბაზარს თბილისში, 2026 წლის 5 თვეში მოთხოვნა საკმაოდ მაღალ ნიშნულზე ნარჩუნდება, მიწოდება კლებად ტენდენციით გამოირჩევა, ხოლო ფასი სტაბილურად ზომიერი ტემპით იზრდება. უფრო კონკრეტულად რომ შევეხოთ მოთხოვნის ნაწილს, მოთხოვნა 2025 წლის პირველ ნახევარში შესუსტებული იყო, მეორე ნახევარში აღდგა და საბოლოოდ 2025 წელი მაღალ ნიშნულზე დაიხურა. ასევე განაგრძო მოთხოვნამ ზრდა 2026 წელს. რაც შეეხება გასაყიდ ბინებს, ისევ აქტუალურია დიდი ქალაქები, როგორც არის თბილისი, ბათუმი. უფრო მეტი მოთხოვნა ამ ბოლო პერიოდში, ბოლო თვეების განმავლობაში
არის ბათუმზე, რადგან მაინც ზაფხულის პერიოდი მეტად უფრო აქტიურებს მოთხოვნას. თბილისზე მეტნაკლებად არის პასიურობა, სამწუხაროდ არ არის ის რიცხვი, რაც გასულ წელს იყო. აშკარა კლება არის დაფიქსირებული გაყიდვის მიმართულებით. ბათუმი რჩება შედარებით უფრო მოთხოვნად ლოკაციას გასაყიდვინებს. აქვე ძალიან საინტერესო ტენდენციაზე გავამახვილებ ყურადღებას და გეტყვით, რომ გალთენ თაგარტის ცნობით თბილისში საცხოვრებელ ფართებზე გაცემული სამშენებლო ნებართვების რაოდენობა ზედიზედ მერვე თვეა მცირდება, რაც წინა წლებში მკვეთრად გაზრდილი მიწოდების დასტაბილურების ნიშანია. ჯამურად 2026 წლის 5 თვეში გაცემული ნებართვების მოცულობა წლიურად 34%-ით შემცირდა. მარი მელიქიშვილი საუბრობდა ბიზნეს პარტნიორის პირდაპირ ეთერში.